სამაშველოზე მივდივართ ახლა და ვაპირებთ ყოველ შემთხვევაში. ვაპირებთ ხო რა. სამი მანქანით წავიდეთ. წამო, ჰა, წამო. დაგჭირდეს, ჯობია რა. ვილვეტი შარვაში. ილოტი შარვა. ხო. მაკასინები. კი, კუსლებიან. ხურავზე ადევს კახალში გაყვეული შაურმა. სამივე მანქანა მივდივართ შტურმანის გარეშე. თოვლის ქვეშ არის სულ გაყიდული. სედანების საცობი. ჯიგარი, ამას ძალიან ეჭკარება. წავიდა რული ათამაშე, ისმის უკვე. აწובה 700 კაცი რომ ამოვიდეს. მივდივართ ადამიანის დასახმარებლად, მაგრამ ვერ მივდივართ. ნახეთ სადავართ გაჭედილები. დღეს აქედან გავალთ თუ არა არ ვიცი. ამდენ კილომეტრიანი რიგია. უკანა ვედუში რო აყავდათ, დაბედა რო უკირო და რული ატრიალეო? მაგას მერსედესი მოკლედ აი ესე ვარ სულ სამაშველოში. აუ ხეებია, მოიცა. მოიცა ბეჟო. დავალაგეთ მანქანები დავაწყოთ და ნელ-ნელა წავლენ ახლა თავიანთი ხუთით რა. ამ მომენტისათვის აუ. აღწერილი მიუწვდომელია. დაგვერხა. გარიგეთ მოგვიანებით. არაყი ეჭიდება მაგრა თუ აღნიშნეს ბიჭებმა. როგორი რისკიანი ხარ ე? სწორად ჩამოდი, კაი ჩამოსახტომე. კი, ყველა ვის გიცნობ, რა, ყველა ვიცი უნას. იქით გუროს ყავს ვიღაცა ჩამული, აქით ბეჟოს ეფში ყავს ჩამული. რაშია საქმე? პაციენტია უკან რა. ვიპოვეთ ის ადამიანი, ვისთვისაც წამოვედით. პირდაპირ ვერ არის ქვევოთ. ესე გადავაჭრათ? სად მივდივართ ოღონდ არ ვიცი. აქ მანქანაა ჩამოვიდა. იქ მანქანაა ჩამოვიდა. იქით მანქანებია ჩამოვიდა. ესე იგი, ვინ სად არის ჩავარდნილი და ვინ ვის ეხმარება? კაცმა არ იცის. დიდი გაზი არ მიცე? ხე ვერ დავინახეთ. პატარა ხეა და იმიტომ ვერ დავინახეთ თორე. აი ხა მე თუ ვერ დავიძარი რა ვქნა, უკან ხეს თუ ვარ მიყუდებული. სამდღიანი უსაშველო სამაშველოები გვქონდა ზუსტად ამ ადგილზე. აბა რა ხდება? დანძრეული გვაქვს. ამ ხელა თოვლში არ დაგაცურებ, შანსი არ არის. არა, ქვემ აცურებს. აცურებს. ვერო გაგვეცი რა პასუხი რა, ვერო. შეიძლება გაბუტულია და ქვედა ტუჩი აქვს ეხა ესე გამობერილი. აი, ჩვენ გვცივა. საშიშია ჩაცურების და გადაბრუნების, ამიტომ გაზის მიცემა და მაღაზე მიყუდება ერთია და ვსო გავიჭერე. გავწდით? კი, მეგობარო, ცოტა კიდე რო კარგა 1 მეტრა. ჩვენ როგორ გინდა რომ ავიდეთ ეხლა? კაი, მან დავრიდეთ. აუ, ხეები არაფერი არ ჩანს ამ კამერაში. ხეები კიდე ძალიან ცუდ ადგილზეა მოსული. აბა როგორ ხარ? ძალიან დაღმართია. ძალიან. დაიწყო პროცესი. უკან მაყურებლები არ გვაკლია. სუბარუს გვიახლოვდება. ყველა ფორმაში ვართ რაღაცა და ყველაზე მაგარ ფორმაში არის ბეჟო. გალსტუკი უბრალოდ ჯალამბარმა ჩაიტრია, თორე ისიც ეკება. გზაში გაგვაჩერა პატრულმა. ბეჟო გააჩერა რომ კიდე კაი რომ ხემ დაიჭირა რა. წინ დაუდგეს წინა მხარეს ერთი ჯალამბარი, ორმა აქედან დავითრია. ეს რა მანქანაა ვაფშე? ესკეიპია ფორდი. ზანოსი ჩემოდიოდი. თანა ბრატ. ეშინია. მარტო შენ რო გადახვიდე წინ, აი აქედან. ძალიან კეთილსინდისიერმა კაცმა, არც ვიცი. ხუდი მოგდა. ხუდი დამახურა. აი. იქიდანაც და ერთად დავდგეს. ხო. ვისია მანქანა? ჩვენია რა. ხეს ამ ხეს დაუსვით ხოლმე, წყალი არ გახმეს. აი ამ ხემ დაიჭირა მანქანა. აი ამ პატარა ხე. ესე იგი, რო გგონია რომ ყველაფერი დამთავრდა, ყველაზე რთული მაშინ იწყება რა. აქაც რაღაცა. ეს საბადურის ტყეა, უსაშველო სამაშველო. ქცეული. ველოდებით, რომ მოვიდნენ და გაყინული ჩვენი მეგობრები გავათბოთ. გამარჯობა, დააყენეთ წინით ადგილები არა. გამარჯობა, მამუკა, თუ გამიტანო ხო? როგორ ახარ? სმელი დასაცმელი გამეყი. აბა რა იყო, კაი და საინტერესო, ბატონო ბეჟი. ქუდი სად არის? ქუდი ძმა, დაუბრუნე. ტაშტი მოდი ფეხები დაიყვანე, მოდი. საუბარი. ადმინისტრატორია 24-ში. გამიხარდა თქვენი აღმოსვლა, ნახაშენ არაჟანი. ყველას ერთად გაგვიმარჯოს მეგობრებო.